პარიზი. დიდებული ხარ, დიდებული. დიახ, პარიზი. მუზას აღვიძებ შემოქმედში ამით ღალისო. ლუვრის კედლები ვეღარ იტევს ანტიკურ ხანას, გარეული ერთმანეთში ფერების გამა. კედლიდან გვიმზერს ბოტიჩელი, დიდი გოია, თვით მურილიო შენინებით სივრცეს მოიარს. მირაბოს ხიდზე ამადეოს უყვარდა გავლა, პაბლოსთან ფირჯით შერკინება კამათში გავლა, მერე ერთ ურთში გავანძღული ტილოს ფერება, მათი ასეთი მეგობრობა თავს ენება. შენს ვრცელ ქუჩებში დღესაც არის მუზებით თრობა, ავე მარიას გალობაში თენდება შობა. გაქვს საამაყო ლეგენდა ხარ, დიახ, პარიზო, მუზას აღვიძებ შემოქმედში. მიმოგზაურე, მოვიარე პარიზი, ნანსი, ედით პიაფის მელოდიას უსმენდა ბავშვს. საფრანგეთის სასფერი დაჰკრავს რობერტ დესნოსის. აქაც იციან არსებობა დისკო ფესტოსის. მშვენიერების დამნახველი უცებ მიხვდები გუდიაშვილს და ახვლედიავს, რომ ვერ მისწუდები, მაგრამ უეცრად დამეუფლა სამშობლოს სევდა, სადაც წავედი მონატრება სულ ყველგან მსდევდა. მივხვდი ვერასდროს ვემგვანები მადამს ევროპელს, ისი არა მაქვს მათი ვალი როგორც ეზოპეს. თვალი მოვკარი ჩემს სამშობლოს ღრუბლებზე მაღლა ვაჟას და ტატოს მონატრება მომიხსნა დაღლა. ელისეს მინდვრის სიახლოვეს ტვემდა ბალზაკი და დავიჯერე მშვენიერი ესი არაკი ვერლენი, დიდრო, ანრი მიშო არის გენია. ასათიანის პოეზია უფალშთელია. ვეთაყვანები ბაირონსაც, ბოდლერს და რემბოს, მაგრამ რუსთაველს ვერ შემიცვლის სამშობლო ჩემო. მიმოგზაურე, მოვიარე პარიზი, ნანსი, ედით პიაფის მელოდიას უსმენდა ბავშვიც. მწერალთა სახლში შემთხვევით შევხვდით პოეტ ქალბატონ ნათელა გოხელაშვილს. გამარჯობათ ქალბატონო ნათელა. გამარჯობათ. თუ შეიძლება ორიოდე კითხვას დაგისვათ. დიახ. ცხოვრება რა ყოფილა? ცხოვრება სიამოვნებაა. კმაყოფილი ხარ თქვენი სიცოცხლით? დიახ. ლექსები როდის დაიწყეთ ლექსების წერა? ბავშვობიდან ვწერ ლექსებს. დღევანდელ ჩვენს ქვეყანაზე რა სიტყვით ორიოდე სიტყვით თუ შეიძლება? დღევანდელი ჩვენი ქვეყანა რა გითხრათ არ მოგწონს. ნოსტალგია მაქვს ძველი კოლხეთის, ძველი ივერიის. დავითის საქართველო მენატრება, გიორგი ბრწყინვალის საქართველო. კეთილი, მადლობთ. ახლა მე ვიცი რომ თქვენი შვილი თავის ოჯახით საფრანგეთში ცხოვრობს. როგორ მიმართავდით მოახლოებულ ახალ წელთან დაკავშირებით? მიულოცავ ახალ წელს, ბედნიერებას ვუსურვებ და წავიკითხავ ერთ ლექსს ჩემ შვილიშვილებს, უძღვნი ერთ ლექსს. საქართველოს მომავალი, მაია და გაბრიელი, როგორ მინდა მოფერება, თვალის მოკვრაც წამიერი, მობიბინებელ მინდვრები, დეკიანი მთა და ბარი, ოროველა და გუთნური ყველაფერი მათთვის არის. გაგიმარჯოს საქართველო, გამრავლებულს გხედავს თვალი, ჩემს მომავალს არ დარჩება გადუხდელი შენი ვალი, მძიმე ბრძოლით მოიტანე უფლის ბოძებული ჯვარი, დრო აქ როდეს შენს ქუჩებში ლაღად მონავარდე ქარი, ჩემი ოქროს ვარსკვლავები, მაია და გაბრიელი, როგორ მინდა მოფერება, თვალის მოკვრაც წამიერი. Bonjour, comment ça va? À bientôt. Ciao, ciao. Attention. Ciao. Bye bye.